მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტარო სარხზე. და დღეს მინდა გაგიშალოთ ტარო ასეთ თემაზე. რას მოგიტანთ მის მიმართ აი ეს გრძნობა, ეს სიყვარული? როგორ ხედავთ ტარო თქვენ ამ სიყვარულში? გაიშლება ორი ტარო, ერთი კლასიკური რაიდერის და მეორე ოშოძენ ტარო. ეს არის როგორც ტარო, აგრეთვე ორაკულიც. კლასიკური ტარო მოგვცემს ინფორმაციას სიტუაციებზე, მოვლენებზე, ხოლო ოშოძენ ტარო მოგვცემს ინფორმაციას იმ ენერგეტიკულ ინფორმაციულ ველზე, რომელიც არსებობს აი ამ გრძნობაში, როგორც თქვენკენ, ასევე ჩაფიქრებულ პიროვნების მხარეს. როგორ ხედავთ ტარო ამ სიყვარულში? ტარო გაიშლება შესაბამისი სქემის მიხედვით, რომელიც მე შევადგინე. სქემაზე იქნება ხუთი პოზიცია განლაგებული, შესაბამისად ხუთი შეკითხვა. ესე იგი, როგორ ხედავთ ტარო ამ სიყვარულში? ამ შეკითხვაზე პასუხს გაგვცემს ყველაზე უკეთესად ოშოძენ ტარო. ესე იგი, ამ შემთხვევაში სიყვარული მოიაზრება როგორც ენერგია, სიყვარულის ენერგია. როგორ ხედავთ ოშოძენ ტარო თქვენ აი ამ სიყვარულში? რას განიცდით? რა არის ეს გრძნობა თქვენთვის? აი ამ სიყვარულში რას წარმოადგენს ეს გრძნობა თქვენთვის? როგორია? ეს სიყვარული თქვენ ცხოვრებაში თქვენთვის? თქვენთვის ამ ეტაპზე ეს არის როიტყვიან წამყვანი ენერგია, ძალიან მნიშვნელოვანი. მთელი ყურადღებით ხართ, მოკლედ, აი ამ სიტუაციაზე გადართული. როგორ იქნება, რა იქნება თქვენი გრძნობები მის მიმართ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ? იცით, რა არის ქვეცნობი, რა თქვენ გეშინიათ კიდევაც ამ ურთიერთობის დაკარგვის და ამ ურთიერთობის რღვევის? იმდენად კარგად გრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში და იმდენად ბედნიერად გრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში? ზოგჯერ თითქოს ამოგიტივდებათ ხოლმე გონებაში რაღაცა წარსულის ცუდი მოგონებები, მაგრამ მინდა გირჩიოთ, რომ დაანებოთ თავი აი ამ წარსულ მოგონებებს, რამდენადაც აი ამ უარყოფით, ეს უარყოფითი ფიქრები იზიდავენ უარყოფით მოვლენებს, ხომ გესმით? ამიტომ გაუშვით წარსული, მოასვენეთ თქვენი ფიქრები, წარსულის ფიქრები და გაუშვით წარსულში. შემდეგი შეკითხვა არის ასეთი: როგორ ხედავს ტარო ორივე სიყვარულს? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენ ორივე სიყვარულს? ეს სიყვარული ორმხრივია თუ ცალმხრივი? მოდით აბა ჯერ ვნახოთ ორივე სიყვარულს, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო. ისევ ოშოძენ ტაროს შლი, ვინაიდან ისევ სიყვარულის ენერგიას ეხება ეს. და ოშოძენ ტარო მოგვცემს ამაზე უკეთესად ინფორმაციას, ვიდრე რაიდერი. მოდით აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო აი ამ ორივე სიყვარულს. ჯერ ამითი ვნახოთ, ზოგადად როგორ ხედავს ტარო ამ ორივე სიყვარულს. ისევ გამოჩნდა თქვენი ჩაბხაუჭება წარსულზე და იცით რა არის? იმდენად კარგად გრძნობთ თავს და აი შიში დაყვებათ თან თქვენ აი ამ გრძნობის, როგორც პირველ შეკითხვაში გამოჩნდა, ისე რომ თქვენ იმდენად გეშინიათ ამ გრძნობის, აი ამ ურთიერთობის დაკარგვის, შემოკარგვა. და მინდა გაგაფრთხილოთ, რომ აი ამ შიშებით, აი ამ უკვე ასეთი განწყობით, ხო, აი ასეთი განწყობით თქვენ დიდ საშიშროებაში აგდებთ აი ამ თქვენს ურთიერთობას. როგორც განეწყობით, აი იმ სიტუაციებს მოიზიდავთ თქვენ. ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი. ეს უნდა გაითვალისწინოთ. რაღაცა მოვლენის მიმართ თქვენ უნდა იყოთ ძალიან პოზიტიურად გამშვალული.
იცით რა არის, აი აფირმაცია ამ დროს ძალიან კარგად გამოგადგებათ. ჩვენ ერთად ვიქნებით, მას ყოველთვის ვეყარები, მეც ყოველთვის მეყარება, ჩვენ ორივე ბედნიერები ვიქნებით, სიცოცხლის ბოლომდე ერთად ვიქნებით. ხო შეიძლება რა აი ასეთი სიტყვები წარმოთქვათ, ხო? და ასე განეწყოთ ამ სიტუაციის მიმართ. თქვენი ფიქრები, ჩანს აქ სევდიანი ფიქრები, რაც არის აი უსაფუძლო ამ სიტუაციაში, ხო გესმით? უსაფუძლო და განდევნეთ ეს ფიქრები, არ გინდათ. ეს ფიქრები ერთგვარ სტრეს ბადებს თქვენში. შემდეგ როგორ ხედავს ამ სიყვარულს? აი ზუსტად აი ამაზე რაზედაც გესაუბრებით. აი ამ თქვენმა შიშებმა, ამ თქვენმა წარსულის რაღაცა პატერნებმა, თუ თქვენ არ განთავისუფლდით აი ამ წარსულიდან, ხო, შეიძლება დაარღვიოს ეს თქვენი ურთიერთობა და მოხდეს რო თქვენ წერტილის დასმა ერთხელ და სამუდამოდ. ამიტომ ოშო ძენ ტარო თქვენ გაფრთხილებთ, დაჟინებით, რომ განდევნოთ აი ეს უარყოფითი ფიქრები თქვენგან. მოხართ ასე ცუდად განწყობილი, განეწყვეთ პოზიტიურად. მოდით ახლა ვნახოთ თქვენი ეს ეჯვი თუ აი ეს შიში რაზე არის დაფუძნებული. ვნახოთ აბა, ახლა შევეკითხები, ორ მხრივია ეს სიყვარული თუ სამმხრივი? აბა ვნახოთ. ახლა უკვე დაგვჭირდება რაიდერის ტარო და შევეკითხოთ მას. როგორ ხედავს რაიდერის ტარო ამ ურთიერთობას, ორ მხრივია თუ სამმხრივი? აი აქეთკენ პასუხი არის ორმხრივი. ორმხრივია? აი აქეთ არის პასუხი მაგაზე. და აქეთკენ კი სამმხრივობაზე. აბა ვნახოთ, რამდენად ორმხრივია თქვენი ურთიერთობა. ორმხრივი. ორმხრივი არ არის სამწუხაროდ. აბა აქეთკენ სამმხრივი. სამხრივია, ჩემო კარგო, ეს ურთიერთობა არის სამწუხაროდ სამხრივი. აბა შემდეგ ვნახოთ, როგორ აფასებს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს სიყვარულს მის მიმართ. აბა ვნახოთ, შეიძლება სამხრივი იყოს, შეიძლება ისე არ უყვარდეთ, როგორც თქვენ გიყვართ, გესმით? აბა ვნახოთ, როგორ აფასებს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს სიყვარულს მის მიმართ. აბა ვნახოთ, როგორ აფასებს. ნახოთ როგორ აფასებს. სულაც არ არის აუცილებელი, რომ ორივეს ერთნაირად გიყვარდეთ, გაგიჟებით ერთმანეთი. ხდება ხოლმე ასე? შეიძლება თქვენ უფრო მეტად გიყვარდეთ და ის უბრალოდ აფასებდეს ამ სიყვარულს. ესეც ძალიან კარგი თვისება ადამიანში. აი ნახეთ, მართლაც რომ აფასებს უმაღლეს დონეზე. უმაღლეს დონეზე აფასებს. ეს არის დამნახავი პიროვნება, რომელსაც შეიძლება, იცით რა არის, არ აქვს უნარი რომ გამოხატოს ეს. ქალები უფრო თბილები არიან აი ამ სიყვარულის გამოხატვაში, მამაკაცები უფრო თავსი ფასებენ, უფრო დაფარულები არიან ამ გრძნობაში. ეს ადამიანი უმაღლეს დონეზე აფასებს და ხედავს თქვენს გრძნობას და პატივსაც სცემს. პატივს სცემს და აი ეს არის თავარი. იცით რა არის, სიყვარულამდე მეტი რაღა დარჩა, ხო? პატივისცემა და ერთინაბიჯია უკვე სიყვარულამდე. როცა პატივისცემა გაქვს ადამიანის, იქ უკვე აფასებ კიდევაც იმ ადამიანს. მე ესე მესმის, რა ვიცი. შემდეგ, ანუ თქვენი სიყვარულის დაფასებას როგორ ხედავს ტარო მის თვალში? მოდით ახლა აი ახლა ამას შევეკითხოთ. როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო აი მის თვალში? როგორ აფასებს აი ამ სიყვარულს მის თვალში თქვენს, თქვენი სიყვარული როგორ არის დაფასებული მის თვალში? როგორ ხედავთ აბა, როგორ ხედავს ტარო მის თვალში, როგორ აფასებს თქვენს სიყვარულს? ნახოთ აბა, როგორ აფასებს თქვენს სიყვარულს, შემო კარგო.
ოშოძემ ტაროს პასუხიც მაინტერესებს. უმაღლეს დონეზე, ჩემო კარგო, უმაღლეს დონეზე. აი ნახეთ, თქვენში ხედავს რას იცით? აი თავის ცხოვრების ინტერესს ხედავს, თქვენში ხედავს ინტერესს. თქვენს გარეშე მისი ცხოვრება იქნებოდა უინტერესო. და მას სხვათაშორის შინაგანი ხმაც კარნახობს, რომ თქვენთან ის ნახულობს დიდ ბედნიერებას და ის იქნება თქვენთან ბედნიერი. აი ნახეთ, მინდა გაჩვენოთ აი ეს არკანები, რომ თქვენთან ის იქნება ბედნიერი. აი ამას კარნახობს შინაგანი ხმა. ეს ადამიანი, მინდა გითხრათ კიდევ, აი ასე იგი, როცა ჩვენ შევეხეთ ასეთ შეკითხვა, რომ დავსვით, რომ როგორ ხედავს ტარო ორივე სიყვარულს, ცალმხრივია თუ ორმხრივიო? ამოვიდა ცალმხრივი, ხო? ამოვიდა ცალმხრივი, მაგრამ ამის პარალელურად ამოდის, ესე იგი, მისგან პატივისცემა. გესმის? თქვენგან დიდი სიყვარული, მაგრამ მისგან დიდი დაფასება აი ამ თქვენი სიყვარულის, ხომ გესმით? მე ეს მაგალითად ძალიან მომწონს ასეთი სიტუაცია. შემდეგ, ზოგადად რას მოგიტანთ მის მიმართ? ზოგადად რა მოგიტანათ მის მიმართ სიყვარულმა? აბა ნახოთ, აბა ზოგადად რა მოგიტანათ მის მიმართ აი ამ სიყვარულმა? ზოგადად რა მოგიტანათ ამ სიყვარულმა მის მიმართ აი ამ სიყვარულმა? ნახოთ, აბა ზოგადად რა მოგიტანათ? ისე გადახედოთ, აბა რა მოგიტანათ? როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას? ზოგადად რა მოგიტანათ აი ამ სიყვარულმა თქვენ? როგორც ტარო ამბობს, ეს თქვენთვის საკმაოდ ტკივილიანი გრძნობაა, საკმაოდ ტკივილიანი და დამძაბველი, გძაბავთ ეს სიტუაცია. თქვენ ნერვიულობთ, იცით, ამ ურთიერთობაზე. თქვენ იმდენად გეშინიათ ამ ურთიერთობის დაკარგვის, მისი დაკარგვის გეშინიათ, ჩემო კარგო. მოდით ვნახოთ, აბა რამდენად გამართლებულია აი ეს შიში ტაროს მხრიდან, აი ეს თქვენი შიში რამდენად შეესაბამება რეალობას, აი მისი დაკარგვის შიში. აბა ვნახოთ მისი დაკარგვის შიში რამდენად შეესაბამება რეალობას, რამდენად შეიძლება ასეთი რამე მოხდეს. არა ჩემო კარგო, არა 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 არა. ნახეთ, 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 როგორი კარტი ამოვიდა. შეხედეთ, ფორტუნა თქვენს მხარეს არის, მიზნის მიღწევა, გვერდით გიდგათ ამის თანაკაცი. კარგით რა, არავით არის შიში, არავით არის შიშები. ამოიღეთ თავიდან, ამოიღეთ შიშები ეს თავიდან, ეს ფიქრები, აი ეს ფიქრები და ეს შიშები ამოიღეთ თავიდან, ჩემო კარგო. ეს დარდი, ეს სევდა, მართალია დროში არის გაწელილი ეს თქვენი ურთიერთობა, მაგრამ თქვენი შიში საფუძველს არის მოკლებული. თუმცა თქვენ შეიძლება გზნობდეთ აი ამ რაღაცას, არ ვიცი, რაღაც ურთიერთობის სიმყიფეს შეიძლება გზნობდეთ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ტაროს ინფორმაციით, ოშოძენ ტაროც და რაიდერიც ერთი და იგივეს გვეუბნება. შემდეგ განვაგრძოთ ახლა. პერსპექტივა. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? ნახოთ. ნახოთ, ეს არის ბოლო შეკითხვა. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის პერსპექტივას? ნახოთ, როგორ ხედავს ურთიერთობის პერსპექტივა. ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. იცით რა არის? ეხლა უკვე გეტყვით, რაც ხდება. სიტუაცია მართლაც არის ისეთი, რომ ადამიანს შეიძლება იგი დაებადოს, რომ აი ჩვენი ურთიერთობა ვერ გაგრძელდება და დამშორდება და ასე შემდეგ. მაგრამ
თქვენს გვერდით არის ეს პიროვნება. რაღაცა სიტუაციას, რაღაცა პერიოდს გადიხართ ერთად, რაღაცა პერიოდს გადიხართ ერთად, რომ იყვნენ აი დაკიდებული ხიდები რომ არის და შიშით რომ უნდა გაიაროთ აი ეს ხიდი, რომ შეიძლება ჩაინგრეს. აი სწორედ ამ ხიდს გადიხართ ერთად, ბეწვის ხიდს გადიხართ ერთად, ჩემო კარგო. ეს ურთიერთობა არის, როგორც ურთიერთგაცნობის. შემიძლია თამამად ვთქვა, რომ თქვენ რისკზე მიდიხართ ამ პიროვნებასთან, მაგრამ ნუ გეშინიათ ეს პიროვნება დგას თქვენს მიმართ, თუმცა დისტანციურად რაღაცაზე იზღვევს თავს. რაღაცა დისტანციურ, რაღაცა თავის ადგება არ უნდა, მაგრამ მოდით ვნახოთ ახლა. რაღაცა გზების საშუალებების გზის მონახის ძიება არის, თითქოს რაღაცა გამოსავლის ძიება, ის ეძებს გამოსავალს, თქვენც ეძებთ გამოსავალს, ორივე ეძებთ გამოსავალს, ხომ გესმით? ორივე რაღაცა ძიებაში ხართ. კიდევ გეუბნებით ურთიერთობა. დროში არის გაწელილი, მაგრამ ეს პიროვნება აფასებს თქვენს გრძნობას. მოდით ვნახოთ აბა, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა მაინტერესებს, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. როგორ ხედავს რაიდერის ტარო ამ სიტუაციას? ვნახოთ. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა არის დიდი, ჩემო კარგო. აი ნახეთ, თქვენ ჩახართ გამარჯვებული ამ სიტუაციაში. ის პიროვნებაც გვერდით გიდგათ და აბა ვნახოთ ოშო ძენ ტარო რას გვეტყვის იგივე ანალოგიურ შეკითხვაზე. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა მაინტერესებს. ოშო ძენ ტარო რას გვეტყვის ამ შეკითხვაზე? თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. საჭიროა ისე თქვენი ნერვიულობიდან განთავისუფლება, ეს აუცილებელია. ნერვიულობთ თქვენ ამ სიტუაციაზე, რა თქმა უნდა გამოცდილებასაც ღებულობთ, დიდ გამოცდილებას ღებულობთ, ჩემო კარგო. აი ჩემო კარგო, ნახეთ როგორი ბედნიერება გელოდებათ. თუმცა ყოველ შემთხვევაში მინდა უნდა გაგაფრთხილოთ, სხვანაირად არ შეიძლება, რომ ეს უცბად არ მოხდება. რაღაცა პერიოდი უნდა გაიაროთ ერთად. ეს პერიოდი იქნება ნერვიულობის, ემოციურობის, შეიძლება ცრემლის ღვრისაც, რაღაცა გამოცდილებას ღებულობთ, ნერვიულობა, აი თქვენი ემოციები ჩანს ამ ურთიერთობასთან დამოკიდებულებაში. ვიტყვი, აი თვითნებურად კი, აი თქვენი სურვილით აღმოჩნდით აი ამ გრძნობაში. თქვენი სურვილი და ეს არის თქვენი მოგზაურობა ამ სამყაროში, რომელსაც მიყავხართ გამარჯვებამდე, ჩემო კარგო. მზე არის გამარჯვება და ენერგია, ზოგადად მზის ენერგია. აქ ჩანს თქვენი სიმშვიდე, სულიერი სიმშვიდე და აი ეს არის ბედნიერების კარტი, სრულყოფილების კარტი, ჰარმონიულობის კარტი და არკანი. და შეგიძლიათ დასკრინოთ აი ეს არკანი და შეინახოთ თქვენს მობილურში და რამდენჯერაც ნახედავთ, იმდენჯერ გაიხსენეთ, რომ ეს არის ინფორმაცია, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენი დაოჯახების პერსპექტივას. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა არის დიდი. აი ესეთი იყო, ჩემო კარგებო, ეს ერთადერთი ვარიანტი, რომელიც ლატარიის პრინციპით გაიშალა თემაზე. რა მოგიტანათ მის მიმართ სიყვარულმა თქვენ ამ სიყვარულში? გაიშალა ორი დასტა, ოშო ძენ ტარო და ტარო რაიდერი. ინფორმაცია მივიღე მშვიდობიანი, კარგი, მრავალფეროვანი, მაგრამ საბოლოოდ მშვიდობიანი და პოზიტიური. მე კმაყოფილი ვარ.
აი ასე ჩემოკარგებო, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჭირდა ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირ ჩართვები, რომელიც ზოგჯერ იმართება ხოლმე ტაროს არხზე. აგრეთვე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს ქვემოთ მოწონება დააფიქსიროთ და ლაიქება, ასე ვთქვათ, ინფორმაციის მიღებაში. ეს იქნება ენერგიების გაცვლა, გამოცვლა ტაროსა და თქვენ შორის, ტარო მოგცათ ინფორმაცია, მოგაწოდათ ეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია, თქვენ კი მიიღეთ და ამისათვის მადლიერება გამოხატეთ. დღესვითაც მეც მადლობელი ვიქნები. კიდევ რა მინდოდა მეთქვა, მინდა შემოგთავაზოთ პერსონალურად ტაროს გაშლა. Ну, რა თქმა უნდა, მსურველებს, ვისაც გსურთ ეს ონლაინ რეჟიმში, ამაზე ინფორმაცია ვიდეოს ქვემოთაც იქნება, ქვევით. ონლაინ რეჟიმში WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით მოხდება ონლაინ ჩართვა. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. მომწერეთ, დამირეკეთ და ვთქვათ დრო, საათი და გაგიშვით პერსონალურად ტაროს კარტს. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო კი პასუხებთ. ვინც გაფრთხილებული ის შეიარაღებულია, თქვენ გაფრთხილებული იქნებით ტაროდან მიღებული ინფორმაციით. აი ეს იყო სულ რისი თქმაც მინდოდა. მინდა გესურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა. ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.